ეთერში ამ თავარი 9-ზე, ბატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. თავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და პუტინის დიდი ხნის მტერი მოწამლულია. სოფლიო მედია კვლავ მიხეილ სააკაშვილზე საუბრობს. CNN-ის პირდაპირი ეთერი და პოლიტპატიმრად ქცეული მესამე პრეზიდენტის შემზარავი კადრები. აი რა მდგომარეობაშია მოსაბჭოთა სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი დღეს. ულტიმატუმებით ხელისუფლებასთან საუბარი უბრალოდ სწორი არ არის. ქართული ოცნება ქვეყანას სახალხო დამცველის გარეშე ტოვებს. რა მიზნით შეიყვანა ჩიხში მართულმა პარტიამ ომბუდსმენის არჩევის პროცესი? მათ ეს ადამიანები პოლიტიკურად არ მოსწონთ და მათთვის მიუღებელია პოლიტიკურად. ათონელის რეზიდენცია დღეიდან უწყვეტი საპროტესტო აქციის ეპიცენტრი ხდება. მიხეილ სააკაშვილის გადასარჩენად საქართველოს პრეზიდენტის სასახლესთან პერმანენტული პროტესტისთვის შეკრებილი არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები, მიხეილ სააკაშვილის მხარდამჭერები და ოჯახის წევრები. აქციის ორგანიზატორი ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატი სამოქალაქო აქტივისტი გიორგი მუმლაძეა. ხელისუფლებას ამ აქციაზე სტანდარტული რეაქცია აქვს. რეზიდენციის პერიმეტრზე პოლიციის რაოდენობა შესამჩნევად გაზრდილია. როგორი მოქმედებენ ძალოვანები უცნობია, ვინაიდან უცნობია აქციის მონაწილეთა გეგმებიც. არ არის გამორიცხული, რომ აქტივისტებმა, რომლებიც საქართველოს და უკრაინის დროშებით, სააკაშვილის და გვარამიას გათავისუფლების ტრანსპარანტებით ათონელის ქუჩაზე დგანან, კარვების გაშლა გადაწყვიტონ. ჩვენ ჟურნალისტისგან გუგა მაისურაძესგან უფრო დეტალურად გავიგებთ, რა გეგმები აქვთ აქციის ორგანიზატორებს. ათონელის საპრეზიდენტო რეზიდენციასთან აქცია ამ წუთებშიც გრძელდება. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები, პრეზიდენტ სააკაშვილის გულშემატკივრები და თავად წევრები მართავენ აღნიშნულ აქციას. შეიძლება ითქვას, რომ აქ არის ჩვეულებრივად ორი საქართველოს სურათი. რამდენიმე წუთის წინ აქედან რამდენიმე მეტრში დასრულდა მერიის წინა საახალწლო კონცერტი. უშუალოდ პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან კი მისი მხარდამჭერები პრეზიდენტის გადარჩენას ითხოვენ. ამ აქციის ორგანიზატორი არის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის ერთ-ერთი კანდიდატი გიორგი მუმლაძე და სწორედ მასთან გავისაუბრებთ ახლა ჩვენ ამ გეგმებთან დაკავშირებით. გიორგი, რა არის აქციის გეგმა? იქნება თუ არა პერმანენტული აქციები და დღეს რჩებით თუ არა რა გადაწყვეტეთ თქვენ აქციის ორგანიზატორებმა? კი ბატონო, დღეს მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ აქ დავიწყოთ პერმანენტული აქციებს. დღეს ამ ღამით რჩებით ჩვენ აქვს და მოგიწოდებთ საზოგადოებას, ვისაც გსურთ, რომ შემოგვიერთ, მოდით, გთხოვთ, რომ დაგვეხმარეთ, თუნდაც პლედი იქნება, ყავა, ჩაი, გთხოვთ, რომ დაგვეხმარეთ. ეს არის ჩვენი მთავარი, ასე ვთქვათ, ლოკაცია პროტესტის და ამ ლოკაციას აქვს თავისი დანიშნულება. სალომე ზურაბიშვილს ერთი ხელის მოწერით შეუძლია ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გაათავისუფლოს და გადაარჩინოს სიკვდილს. ამიტომ ჩვენ უნდა გვესმოდეს, თუ ეხლა არ ვიქნებით ერთად, არ ვიმოქმედებთ, არ დავდგებით ქუჩაში, პრაქტიკულად სასამართლოს გზით, ასე გაჭიანურებული პროცესებით მიხეილ სააკაშვილის გამოტანელია სასიკვდილო განაჩენი. მაშინ როცა მთელი საერთაშორისო საზოგადოება ამბობს, რომ პუტინის პირადი პატიმარია მიხეილ სააკაშვილი, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მის დასახსნელად და მთელ ოპოზიციას მივმართავ ყველა პოლიტიკოს. მიხეილ სააკაშვილის საკითხი არის ზეპარტიული და ზეპოლიტიკური საკითხი. დავდგეთ ერთად, მოდით, დაგვიდექით გვერდში, მეც დაგიდგებით, სადაც საჭირო იქნება, იმიტომ რომ თუ მიხეილ სააკაშვილს ვერ დავიხსნით და ვერ გადავარჩენთ, საქართველოს ძალიან დიდი ხნით გადაიწევს ევროპული მომავალი და ზოგადად დაიკარგება ევროინტეგრაციის შანსი. ამიტომ ჩვენ პოლიტიკა დაკარგავს აზრს. ამიტომ თავარია ეხლა მობილიზება, ყურადღება სალომე ზურაბიშვილს შევახსენებთ. ელოდებოდა 22 დეკემბერს, დადგა ეს 22 დეკემბერი და პროცესები გაიწელა. გადადგას ნაბიჯი და ნუ იქნება ქვეყნის მესამე პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილის მკვლელი. მას მივაკითხავთ ყველგან და შევახსენებთ თავის ვალდებულებას. მივაკითხავთ სახლშიც და მათ შორის ბიძინამშვილს მივაკითხავთ სახლში, იმიტომ რომ ამ ქვეყნის დასავლურ მომავალს არ მოვაპარიებთ, ჩვენი შვილების მომავალს არ მოვაპარიებთ აი ამ ორ პერსონას. ამიტომ ჩვენი პროტესტი არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი და მოგიწოდებთ, შემოგვიერთით, ვიბრძოლოთ ერთად საქართველოს და ჩვენი შვილების მომავლისთვის. მიხეილ სააკაშვილი არის ამ ქვეყნის მთავარი, ასე ვთქვათ, გამოწვევა და ეს გამოწვევა უნდა დასრულდეს, იმით რომ ის გადარჩეს, გათავისუფლდეს, საქართველოს დემოკრატიული მომავლის გადარჩეს. მადლობა გიორგი მულაძეს უსმენით. კახა კოკესკისაც მინდა მე ვკითხო, პრეზიდენტთან იმყოფებით ახსენებთ, რომ 22 დეკემბერს ელოდებოდა ის სასამართლო პროცესი, სადაც ჩვენ მძიმე მდგომარეობაში ვნახეთ მესამე პრეზიდენტი. გაქვთ თუ არა მოლოდინი იმისა, რომ პრეზიდენტი არის დამოუკიდებელი და თუნდაც გადადგამს იმ ნაბიჯასაც თქვენ ითხოვთ? ეს არის ბოლო შანსი ჩვენი ქვეყნის სახელმწიფოებრიობისთვის. გესმით? სალომე ზურაბიშვილი გუშინ საყიდლებზე წავიდა, მაშინ როცა წლება ბედი ამ ქვეყნის. მიშა სააკაშვილი არ არის უბრალოდ ინდივიდი, ვისთვისაც გამოვედით. ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავლის, ჩვენი სახელმწიფოებრიობის შენარჩუნების შანსი, იმიტომ რომ მე ვარ ის თაობა, რომელიც შეეწირა ზუსტად ზიად გამსახურდიას სიკვდილს. იმიტომ რომ ჩვენ მე მახსოვს 90-იანი წლები, ის ჯოჯოხეთი, რაც გაიარა ქვეყანამ და ზუსტად იგივე მეორდება ეხლა და
ყველას მოუწოდებ რომ აქ არ არის ვიღაც კონკრეტული პოლიტიკოსი სამ პოლიტიკური ფიგურის ახირება. Ეს არის იმ ადამიანების პროტესტი აქ და თხოვნით ვართ აქ მოსული რომ მიხოთ იმისა რომ სალომე ზურაბიშვილი ამ ქვეყნის პრეზიდენტად ითვლება და მე ხმა არ მივიცია მაგისთვის, მაგრამ დღეს ნომინალურად პრეზიდენტია მაგი და მაგას აქვს შანსი რომ თვითონ თავისი ბედი გადაწყვიტოს სამომავლოდ, ვინ არის ის, ქართველია თუ არ არის ქართველი. პრეზიდენტი კახაკოკესკის ასეთია ვითარება ახლა ათონელის რეზიდენციას და შეიძლება ითქვას რომ დღეს მიხეილ სააკაშვილის გარშემო მოხდა პარტიის კანდიდატების კონსოლიდაცია. რამდენიმე წუთის წინ თბილისის მერიოთში საგანგებო ბრიფინგი გამართა კიდევ ერთმა კანდიდატმა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის ნონა მამულაშვილმა, რომელმაც ძალიან საინტერესო შეთავაზება გააკეთა. მისი თქმით ის ძალიან მალე დაუკავშირდება უშუალოდ უკრაინის საელჩოს, უკრაინის ხელისუფლების წარმომადგენლებს, რომელთანაც აქვს მხოლოდ ერთი შეთავაზება. ნონა მამულაშვილი ამბობს, რომ მიხეილ სააკაშვილი არის რუსეთის პირადი ტყვე, რომელიც აქ ფიზიკურად აქ იმყოფება და აქ იხდის საშილს. ამიტომ მას აქვს შეთავაზება უკრაინის, მას აქვს მოთხოვნა უკრაინის ხელისუფლებასთან, რომ მათ გაცვალონ მიხეილ სააკაშვილი ისე როგორც სვლიან ომის ტყვეებს. ჩვენი ოკუპანტის რუსეთის მთავარი მტერი მიხეილ სააკაშვილი ციხეში კვდება. მისი გადაყვანის თუ არ გადაყვანის გადაწყვეტილებას იღებს არა მოსამართლე, არა კობახიძე, არა ბიძინა ივანიშვილი, არამედ რუსეთის ხელისუფლება, ვლადიმერ პუტინი. ყველანაირი იმედი, რომ საქართველოს პრეზიდენტი, მიხეილ სააკაშვილს შეიწყალებს, ფუჭია. სალომე ზურაბიშვილი დღეს იმავე მორალურ პოზიციაზეა, რაზეც 1992 წლის 7 იანვარს იყო, როცა მან თენგიზ კიტოვანს, ჯაბა იოსელიანს და თენგიზ სიგუას მადლობა გადაუხადა კანონიერი ხელისუფლების დამხობისთვის. სწორედ ამიტომ მე მინდა მივმართო უკრაინის პრეზიდენტს ვოლოდიმერ ზელენსკის და უკრაინის ხელისუფლებას. სააკაშვილი არის რუსეთის ტყვე. ის უბრალოდ ფიზიკურად იმყოფება საქართველოში და ის, როგორც უკრაინის მოქალაქე, უკრაინის მთავრობამ უნდა გამოიხსნას ტყვეების გაცვლის პრინციპის მიხედვით. სააკაშვილი უნდა გაიცვალოს უკრაინაში აყვანილ რუს ტყვეებზე. ასეთია ვითარება ათონელის რეზიდენციასთან. აქ აქტივისტები არიან მოსული პლაკატებით: გადაარჩინეთ პრეზიდენტი, არ მოკლა პრეზიდენტი, თავისუფლება მიხეილ სააკაშვილს. ეს ყველა გზავნილი არის სალომე ზურაბიშვილის მისამართით, რომელმაც გააკეთა განცხადება, რომ 22 დეკემბრის გუშინდელი პროცესის შემდეგ ის მიიღებდა კონკრეტულ გადაწყვეტილებას, თუმცა პრეზიდენტი კვლავ არსად არ ჩანს. რა თქმა უნდა, აქ ადგილზე შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფები არიან მობილიზებული. აქციის მონაწილეებს თქვენ რამდენიმე წამის წინ უსმენდით, როგორც მათ აღნიშნეს, ისინი დღეს დარჩებიან აქ და აქცია მიიღებს პერმანენტულ სახეს. ნახოთ, როგორ გაგრძელდება აქციები ათონელის რეზიდენციასთან და გამოიხმაურება თუ არა საქართველოს პრეზიდენტი ამ აქციებს ახლა მართლაც, რომ მის ხელშია მთავარი ბერკეტი მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების. დიდი მადლობა გუგა მაისურაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. უკიდურესი პროტესტის მეცხრე დღე პარლამენტში მიმდინარე შიმშილობის აქციას კიდევ ერთი დეპუტატი ეთიშება. ამ წუთებში გენერალი თმურჯანაშია კლინიკაში გადაყავთ. დღეს შეუძლოდ გახდა დავით კირკიტაძეს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების გამო საჭირო გახდა დეპუტატის საავადმყოფოში გადაყვანა. ის გარკვეული პერიოდი დაკვირვების ქვეშ დარჩება. ნათია გოგოსაძე გვერდდება პირდაპირ ეთერში და მასთან განვაგრძობთ საუბარს. ნათია, როგორია თმურჯანაშიას მდგომარეობა, რამდენად დამძიმდა მოშიმშილე დეპუტატების ჯანმრთელობა? დიკო, როგორც ჩვენ აღნიშნეს, სწორედ ამ წუთებში მიყავთ თემურჯანაშია კლინიკაში. რამდენიმე წუთის წინ გაიყვანეს ის საკანონმდებლო ორგანოდან და როგორც ექიმები ამბობენ, მის ჯანმრთელობას საფრთხე შექმნა შიმშილობის პირობებში. მას აქვს კალიუმის საკმაოდ ნორმაზე დაბალი მაჩვენებელი და სწორედ ამიტომ გახდა საჭირო, რომ მას შეეწყვიტა შიმშილობა. ცოტა ხნის წინ მოინახულეს ის მედიკოსებმა. გარდა ამისა, საკანონმდებლო ორგანოში ადგილზე არის ასევე ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი ხატია დეკანოიძეც, რომელსაც რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ და რომელიც დეტალურად გვიყვება იმ ვითარებას, რაც მოშიმშილე დეპუტატების გარშემო ახლა არის საკანონმდებლო ორგანოში. ხატია დეკანოიძე მოუწოდებს, უკვე ამჯერად მხოლოდ ანიციცლიძეა დარჩენილი, ვინც შიმშილობას აგრძელებს და მოუწოდებს ის ანიციცლიძეს, რომ შეწყვიტოს შიმშილობა, ვინაიდან მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ არის დამაკმაყოფილებელი. რაც შეეხება თემურჯანაშიას, როგორც უკვე გითხარით, ის ახლა მიყავთ კლინიკაში და ექიმების რეკომენდაციით მას მოუწევს წყვიტოს შიმშილობა. მკურნალობას სავარაუდოდ თემურჯანაშია უკვე სახლის პირობებში გააგრძელებს. ეხლა წავიდა ექიმი დაახლოებით რამოდენიმე წუთის წინ და კატეგორიული რეკომენდაცია ანიზეც და თემოზეც იყო კატეგორიული რეკომენდაცია, რომ ორივემ შეწყვიტოს შიმშილობა, მაგრამ
Temustan dacă ușor e bitoris, seriozul problema, aliumis de natriumis vardnastan, mi marteba și mitorom cușin, mi uheda, cadă schita, e smacrone plebi, saliem zimia, mitom cueni, cadă scotile bitai, toblivi mutchovnic, temul șeț bitai, hoșim și luba. Trei sute de ani sunt am dinamica și nahoi, au celebrit, acum se arăta că trebuie ca o arseba. Acum ca un derevit ho categoriul, rom orive, șeți pe toți și mșilo. Ei smog de aguși în baton kirchidadi și am tchovași, țin adres, vizare babeta, cleba stabluri, comarzale, strafat, uspat, i se dam zimda, rom sa ceru bahta guși în gada până staționași. Analogul rom și elba mohte se hlat, orive de arcenire, moșim și le șem tchovași. Manam dek evidre Temurjana și a gahte boda șeudzlot, moșim și le bisrao de nobas David Kirkit, azec ca muakalda, nekime bis recomandații mas mouzi, a șim și lobișet scotam iz kada ihones, clinica și staționarul gang opileba și minaidan, mas nahenișne bakulis, tava de bada și saba misad de medicosebi ambo benrom, mistuis șim și lobis kagzele baris da ușebele, am drois twis, șoeni informații David Kirkit, azec ca disuque, am curna lobis cursta, im opeba echime bis metal ureo biscoș. Pacientul ce movida gușin sagamos, ce movida gulis civilevit, cardialuri civilevit, ce autarda și savam siculevebi, instrumentul is laboratoriul is coronarografiat, isca agrzelevs clinica și în cornalovas minimum ramdenimedre, aridgenscuebis regim, sta șemde gucue clinicuri de laboratoriul monacemis mihevit, ca dați cadeva. Misi შემდგომი mi hospitalizații sunt sași gățări să aghit. Hamet au zei stabiluri atunci să ciroevs da cu iroeva să hospitali spiroevși. Mașa se rogorți mois minete orive moșim și le deputate este Murgeana și asta David Kirkita zis să mdgomare o basahla medicosebi a controleben ra cehe baniți itlizesi sa agrțelebs protesti suki dures formas mi uhedava tana gundele bista tana partierle bis moțo de bisa zitlize arapi repsrom șim și loba șeț cuitos mutxona kirceba kulaverta dertirom gadarces Mihail Saakashvili gadarcinon misi si țățleda dau onebli mohtes mistuis im nebartuis kacema romli sapudzelzec mesame prezidenti ukve samkurnal Вот сейчас горгарит за слушателей. Если гонатия кокосадзе, натия гматлоп. Mihail Saakashvili სიცოცხლის გადასარჩენად ერთიანდებიან ყოფილი სახელმწიფო მოხელეები, დიპლომატები, მაღალჩინოსნები და ქვეყნის მეოთხე პრეზიდენტი. Სწორედ გიორგი მარგველაშვილის სახელით გავრცელდა წერილი, რომლის ადრესატი ქართული საზოგადოება და საერთაშორისო თანამეგობრობაა და მას სხვადასხვა ხელისუფლების 130-მდე პოლიტიკური ლიდერი და თანამდებობის პირი აწერს ხელს. გზავნილის ავტორები მიიჩნევენ, რომ სახელმწიფო ახლა საბედისწერო შეცდომის ზღვარზეა და ყველა უნდა გაიაზროს ის საფრთხე, რომლის პირისპირ ქვეყანა ივანიშვილის ოლიგარქიულმა რეჟიმმა ვიწრო პარტიული შურის ძიების გამო დააყენა. Ჩვენ ჟურნალისტი ნინო სამყურაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, უფრო კონკრეტულად რა წერია წერილში? დიახ, პრეზიდენტ სააკაშვილის წამებით ციხეში მოკვდინება არის დაუშვებელი და ეს ყველაფერი უნდა გაიაზროს საზოგადოების ყველა წარმომადგენელმა. ყველა ხელმომწერი, მათ შორის საქართველოს მეოთხე პრეზიდენტიც ამბობს, რომ მას არ აქვს რაიმენაირი ილუზია, რომ ამ წერილის შემდეგ, აი ამ ხელმომწერების შემდეგ, ბიძინა ივანიშვილი რაიმე პოზიციას შეიცვლის. თუმცა აქ მთავარი არის საზოგადოების კონსოლიდაცია ქვეყნის შიგნით და ასევე საერთაშორისო საზოგადოების კონსოლიდაცია ქვეყნის გარეთ, რადგანაც მთავარი ქვეყნისთვის ახლა არის ის, რომ როდესაც არის ასეთი ისტორიული დღეები, აუცილებელი არის, რომ საქართველომ თავისი პასუხი გასცეს ამ ყველაფერს, თავისი პასუხი გასცეს პირველ რიგში საქართველოს ხელისუფლებას, რომ დაუშვებელია საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც არის ქვეყნის სიმბოლო, წამებით მოკვდეს ციხეში და ამით ქვეყნის ევროპული მომავალი დაიკარგოს. Ეს წერილი აულებს ნათელ ზღვარს სადისტსა და იმ ადამიანს შორის, რომელსაც არ უნდა რომ საქართველოში ჩაედინილ იქნეს სისხლის სამართლის დანაშაული, ანუ პატიმრის წამებით მოკვდინება. შევდგებით თუ არა, როგორც საზოგადოება და სახელმწიფო, მეოთხე პრეზიდენტის აზრით ზღვარი ახლა იმაზე გადის. გადავარჩენთ თუ არა მესამე პრეზიდენტს, თუ დავუშვებთ იმას, რომ წამებით მოკლან ციხეში. საგანგებო განცხადება დღეს გიორგი მარგველაშვილის სახელით გავრცელდა. მიხეილ სააკაშვილის გადასარჩენად მეოთხე პრეზიდენტის ამ მიმართვას 130-მდე ყოფილი მაღალი პოლიტიკური და ადმინისტრაციული თანამდებობის პირი უერთდება. ის პირები, ვისაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში სხვადასხვა მთავრობის დროს საპასუხისმგებლო პოზიციები ეკავათ. ან ხარ სადისტი და კრიმინალი, იმიტომ რომ აწამებ ადამიანს, ან უბრალოდ ამბობ, რომ სამართალი
unda axsulde stori formit. Es aris istoriis cinashe chveni tavis martlebis mtsdeloba. Imitom rom israts dges khdeba chven kartvelebs roblemats pirveli prezidenti moukalit. Ar gvadzlebs karg shans istoriis tvitshepasebis kontekstshi da ak tsire mara mtsdeloba gavimartlot tavi istoriis cinashe. საგანგებო განცხადების ადრესატი ქართველი ხალხი და საერთაშორისო საზოგადოება. Პოლიტიკური განსხვავების მიუხედავად, საქართველოს შურისძიების მორებმა არ უნდა ჩაითრიოს და ქვეყნის მოქალაქეებმა არ უნდა დაუშვან პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის წამებით სიკვდილი. Თუ პუტინის პირადი მტრის მიხეილ სააკაშვილის ისტორია ციხეში ფატალურად დამთავრდება, ისტორიული ვერდიქტი ქართული სახელმწიფოს მიმართ მძიმე იქნება. Დღეს ევროპაში მიმდინარეობს ისტორიული პროცესი. Უკრაინელი ხალხის გმირული ბრძოლა რუსული აგრესიის წინააღმდეგ. Როგორი იქნება ისტორიული ვერდიქტი ჩვენს მიმართ, თუ ქართული სახელმწიფო ამ ისტორიულ დღეებში მიხეილ სააკაშვილს პუტინის პირად მტერს ციხეში წამებით მოკლავს. შესაბამისად, მაღალკვალიფიკაციური კომისიების დასკვნით პრეზიდენტ სააკაშვილის არსებულ მდგომარეობაში დატოვება არის მისი წამებით მოკვდინების აქტი, რაც არის უკანონობად დანაშაული და საერთაშორისო აღიარებული ფუნდამენტური უფლებების უხეში დარღვევა, რაც შეუქმნება დააზიანებს ქვეყნის სტაბილურობას. Საერთაშორისო იმიჯს და ჩვენს ისტორიულ პერსპექტივას. Ყოფილი პრემიერ-მინისტრები, პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარეები, ყოფილი სახალხო დამცველები თუ მოსამართლეები, მათი პოლიტიკური გემოვნებისა თუ წარსული საქმიანობის მიუხედავად, გაერთიანა აუცილებლობამ, რომ საქართველო კიდევ ერთი პრეზიდენტის მკვლელობას ქართველების ხელით ვერ გადაიტანს და მისი ამვითარებაში დატოვება წამებით მოკვდინების ტოლფასია. დღეს მიხეილ სააკაშვილის გადარჩენასა და საზღვარგარეთ გადაყვანას ითხოვენ ადამიანები, ვინც მესამე პრეზიდენტის მთავრობაში იყო, ან იყო მისი მწვავე ოპონენტი და ქართული ოსნების მთავრობაში მუშაობდა. Თუ სააკაშვილს ჩადენილი აქვს დანაშაული და ამისთვის ის დასჯილია, მაშინ ეს სასჯელი მიზანს ვერ აღწევს. Იმიტომ რომ სასჯელი მაშინაა მიზანში, როდესაც საზოგადოებას ექნება განცდა და სჯერა, რომ ამ ადამიანმა ჩაიდინა რაღაცა და როდესაც ის უკვე გისოსებს მიღმა, მას ხელისუფლება ეპყრობა ისე როგორც ჩვეულებრივ რიგით ადამიანს და ხელისუფლება არ აგრძელებს მის მიმართ დამოკიდებულებას როგორც პოლიტიკური ოპონენტის მიმართ. ეს არის პრაქტიკულად პოლიტიკური შურისძიება, სადაც ჩართული არის სახელმწიფოს ყველა შტო. Ანუ ეს არის აბსოლუტურად მიუღებელი, შემი აზრით ეს არის ამ წერილის სულისკვეთება. Ამას კიდე აქ რამდენიმე განზომილება, ხო, ანუ პოლიტიკური განზომილება ამას ის რომ უბრალოდ სამწუხაროდ დღეს საქართველო ყალიბდება ქვეყანად, სადაც მინიმალური ადამიანის უფლებებიც არ არის დაცული. როცა დაუშვათ მესამე პრეზიდენტს უკეთებენ იმას და მაი მის მიმართ ახორციელებენ იმგვარ ზომებს, რასაც ჩვენ უყურებთ ყოველდღიურად, ძალიან ბევრ ადამიანს ექნება დაუცველობის განცდა. ბოლო მომენტამდე როცა უკვე მივხვდებით, რომ გადარჩენა შეუძლებელია და ეხლა რა თქმა უნდა სცენარი მესულას არ მინდა რომ გამეთარდეს, მაგრამ ასე მიდის საქმე და უკვე სულ ბოლო მომენტში ალბათ მიიღება რაღაც გადაწყვეტილებას, ალბათ დაამაგრიან ყველას, ალბათ ასე გამოჩნდებიან შედარებით ცივილიზებულები, მაგრამ უკვე ძალიან გვიან იქნება. ეს არის ძალიან საშიში პრეცედენტი ქვეყნისთვის. ეს არ არის მარტო ადამიანის სიცოცხლე, არ არის მარტო პრეზიდენტის, რომელიც უკვე მეორე იქნება, რომელიც საკუთარი ხელით მოკალეთ, ხო? ეს არის თლიანად ქვეყნის პრესტიჟი, იმიჯი, რომ განცხადებაზე ხელმომწერები ამბობენ, რომ ისინი ამ გზავნილით ბიძინა ივანიშვილისგან პოზიციის შერბილებას არ ელოდებიან. მეტიც ამბობენ, რომ ამის ილუზიაც არ აქვთ. მიმართვაზე ხელმომწერები ფიქრობენ, რომ ოცნების პროპაგანდის ფონზე ახლა მთავარია საზოგადოებამ გაიაზროს ის საფრთხე, რის წინაშეც ქვეყანა დგას. ზვიად გამსახურდიას შემდეგ კიდევ ერთი პრეზიდენტის მკვლელობა საქართველოს მომავლისთვის საბედისწერო იქნება და ქვეყანას ძვირი დაუჯდება. ბიძინა ივანიშვილი კი პასუხისგებლობას ვერ გაექცევა. სააკაშვილის უკვე ასეთი მდგომარეობა პრაქტიკულად გზას გვიჭრის იგითკენ, რომ საქართველო ჩამოყალიბდეს ევროპული ტიპის დემოკრატიულ სახელმწიფოდ. Და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი დღევანდელი პრობლემების და უბედურებების უდიდესი ნაწილი მომდინარეობს იქიდან, რომ 29 წლის წინ ჩვენმა საზოგადოებამ დაუშვა ზვიად გამსახურდიას სიკვდილი. პრაგმატიზმი აიძულებს ივანიშვილს იმოქმედეს. აქ საუბარია დროზე. თუ ივანიშვილი ამას გააკეთებს მაშინ, როდესაც განთავისუფლება იქნება მხოლოდ საკუთარ სახლში სიკვდილი, მკვლელი მაინც ივანიშვილი იქნება. და თქვაგონია იქ, რომ რახან ციხეში არაფერი არ მოუვიდა ამით გამოძვრება.
ჯერჯერობით მე რასაც უყურებ ამ არა ადამიანების გეგმას სწორედ ეს არის. ქვეყანაში სადაც ადამიანი ესეთი დაუცველია, მე ამჯერ რამე პერსპექტივა გააჩნია ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე. ამიტომ საუბარი იმაზე, რომ რაღაცა ჩვენთან სააკაშვილის ციხეში ესეთ გუმარებაში გვეყოლება, ან შეიძლება კიდევ უარეს გუმარებაში ჩავარდეს და თან რაღაცა სტატუსი მოგცემს და დაუახლოვდებით ევროკავშირს და იქნება რაღაცა ბენეფიტებს მივიღებ, ეგ ყველაფერი არის ზღაპარი. მიხელ სააკაშვილის წამებით მოკვდინება რომ არ მოხდეს, ხელმომწერები ამბობენ, რომ არაერთი სამართლებრივი მექანიზმიც არსებობს. მათ შორისაა სასჯელის გადავადება თუ შეწყალება. საკონსტიტუციო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე ამბობს, რომ პრეზიდენტმაც უნდა იმოქმედოს და კონსტიტუციით მის მიმართ მინიჭებული უფლება გამოიყენოს. თუკი ეს ისევე განმეორდა, რაც 90-იან წლებში დაპირისპირება იყო და მის შედეგად ერთი პრეზიდენტი ამას შეიწირა, მომავალთაობას დაუტოვებთ იგივე სიტუაციას, ერთმანეთთან მისასვლელ გზას მოუჭრით, მნიშვნელობა არ აქვს, ვინ რა მხარეს იქნება. ეს იქნება უდიდესი ტრაგედია ქვეყნის განვითარებისთვის და თანამედროვე სახელმწიფო სამწუხაროდ ვერ ჩამოყალიბდებით. მეორეა კიდე საერთაშორისო კონტექსტი ამას კიდევ უფრო ამძაფრებს, ახლა როცა ევროინტეგრაციისაკენ მივდივართ, ეს დიდი ხინჯი იქნება და ამას ალბათ ძალიან რთული იქნება ამაზე მე გვადისავლა. ხელისუფლებას ტილობს ამ საკითხის პოლიტიკურ ჭრილში გადაწყვეტას და იყენებს როგორც პოლიტიკური რაღაც ერთგვარი ანგარის წორების ფორმატ და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი რომ საზოგადოება მე ფიქრობ უნდა გაერთიანდეს მიუხედავად იმისა რომ რა პოზიციაზეც არ უნდა იყოს ადამიანი ხედავთ რომ ადამიანის სიცოცხლე ადამიანის ჯანმრთელობა არის განსაკუთრებული მნიშვნელოვანი. მიხელ სააკაშვილის სიცოცხლის გადასარჩენად საგანგებო მიმართვაზე საკუთარი ხელმოწერის გაკეთება საქართველოს არაერთ მოქალაქეს სურს. 28 დეკემბერს 4 შაბათს ყველა მსურველს შეუძლია ფექტორი თბილისში, კოკა-კოლას ყოფილი ქარხნის ტერიტორიაზე მივიდეს და მესამე პრეზიდენტის მხარდასაჭერად თავისი პოზიცია დააფიქსიროს. მიხელ სააკაშვილის გახმაურებული სასამართლო პროცესი და უკიდურესად დამძიმებული მდგომარეობა განხილვის მთავარი თემაა დასავლურ მედიაში. დღეს CNN-მა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობაზე დისკუსიით გახსნა. მოწამლა თუ არა სააკაშვილი ვლადიმერ პუტინმა, ამ კითხვაზე პასუხები მოისმინა მაყურებელმა პოლიტპატიმარი მესამე პრეზიდენტის ამერიკელი ადვოკატისგან და ედუარდ სააკაშვილისგან. მესამე პრეზიდენტის კრიტიკულად მძიმე მდგომარეობა მოხდა გავლენიანი ბეჭდური გამოცემების ჰედლაინებში. ლემონდი, ფიგარო, პოლიტიკო და სხვა ევროპული გამოცემები ერთმანეთის მიყოლებით წერენ, რომ პოლიტპატიმარ სააკაშვილის მოწამვლის მიღმა შესაძლოა კრემლი იდგეს. ზურა პეტროსიანი მუშაობს თემაზე და ის ახლა პირდაპირ ეთერში განაგზობს საუბარს ზურა გისმენთან. დავიწყოთ მაინც შეერთებული შტატების სრულუფლებიანი ელჩის კელი დეგნანის გამოხმაურებით ამ საკითხზე. კელი დეგნანმა განცხადება სულ ცოტახნის წინ გააკეთა და მთავარი ადრესატი ისევ და ისევ არის საქართველოს ხელისუფლება. შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში მოუწოდებს ხელისუფლებას, რომ მოხდეს პროცესების დაუყოვნებლივი და შეუფერხებელი წარმართვა, ვიდრედან საქმე ეხება ადამიანის ის ჯანმრთელობის მდგომარეობას და ასევე გადაწყვეტილება, რომელიც უნდა იყოს მიღებული ამ პროცესზე, ბუნებრივია რომ უნდა იყოს მიუკერძოებელი. ასევე კელი დეგნანმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ შეერთებული შტატები ყურადღებით აკვირდება პროცესებს სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის ირგვლივ. I know we're all following with great attention and concern. ძალიან მნიშვნელოვანია რომ სასამართლო პროცესი შეუფერხებლად გაგრძელდეს და ასევე მნიშვნელოვანია და მთავრობის ვალდებულებაა რომ მან უზრუნველყოს საჭირო სამედიცინო და ფსიქოლოგიური დახმარება. ვინაიდან ადამიანის სიცოცხლეა სასწორზე, ძალიან ბევრი განცხადება გაკეთდა ამასთან დაკავშირებით, მათ შორის სახალხო დამცველის მიერ რომ მთავრობის ვალდებულებაა სათანადო და საჭირო სამედიცინო დახმარებით უზრუნველყოფა და ზუსტად ეს უნდა დადგინდეს სასამართლო პროცესზე, ამიტომ იგი შეუფერხებლად უნდა გაგრძელდეს და არ იყოს რაიმე შეყოვნება. მოწამლა თუ არა ვლადიმერ პუტინმა მიხელ სააკაშვილი და რა სჭირს საქართველოს მესამე პრეზიდენტს, ამ კითხვაზე პასუხის ძიებაში გაატარეს დღეს მთელი დღე ჩვენმა კოლეგებმა როგორც ევროპაში, ასევე შეერთებულ შტატებში. განსაკუთრებული აქცენტი ამ ყველაფერზე იყო გაკეთებული CNN-ის ეთერში. ფაქტობრივად 12 წუთიანი გადაცემა სწორედ მიხელ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობას მიეძღვნა, თუმცა ამ ყველაფერზე არ ჩამორჩას ბეჭდური გამოცემები. ფაქტობრივად მთელი დღის განმავლობაში ერთი მეორის მიყოლებით ისმოდა კითხვები, რატომ არის დაპატიმრებული საქართველოს მესამე პრეზიდენტი და როგორ უნდა მოხდეს მისი მდგომარეობის გამოსწორება. Was he poisoned by Putin? მოწამლა თუ არა ის პუტინმა, უბრალოდ შეხედეთ ამას. მარცხნივ თქვენ ხედავთ პუტინის მეტოქე მიხელ სააკაშვილს 1 წლის წინ. მარჯვნივ კი მასვე დღეს. CNN-ის საინფორმაციო გამოშვება დღეს მიხელ სააკაშვილის თემით გაიხსნა. ერთ-ერთი ყველაზე რეიტინგული და გავლენიანი ამერიკული ტელეარხის საინფორმაციო ბაზის მთავარი თემა საქართველოს მესამე პრეზიდენტის ჯანმრთელობის უმძიმესი მდგომარეობა გახდა. მისი ადვოკატები სასამართლოზე ამტკიცებენ, რომ საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი და პუტინის დიდი ხნის მტერი მოწამლულია.
president. Matit Pit Saakashvili's khelshi aghmochenilia mzime medalebi da amis ukan Putin idgas. Dghes Saakashvili ukiduresats sustad gamoiqureba. Is sakutar sasamartlos distantsiurat daestro. Mozambla tu ara Putinma Mikhail Saakashvili am temis irgvli mzjeloba CNN-is studiashi Mikhail Saakashvili's amerikal advokattan Massimo D'Angelo-stan da mesame prezidenti shvultan Eduard Saakashvili-san shedga. Tumsa manamde sainformatsio samsakhovma qvelai amerikals romelmats ახალი ამბების გასაგებად CNN-ზე გადართო სააკაშვილის კრიტიკულად დამძიმებულ მდგომარეობაზე ვრცელი რეპორტაჟი შესთავაზა. სიუჟეტის ავტორი ხაზგასმით იმ კადრებზე საუბრობს, რომლებიც პენტენციურმა სამსახურმა მესამე პრეზიდენტს უნებართვოდ გაურცელა. აი რა მდგომარეობაშია პოსტსაბჭოთა სამყაროს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი დღეს. მიხალ სააკაშვილი ნივთებს ესვრის დაუდგენელ პიროვნებას მის მშობლიურ საქართველოს ერთ-ერთ კლინიკაში. ის დაპატიმრებულია და ამბობს, რომ ყველა ბრალდება შეთითხნილია. Ეს კადრები ხელისუფლებამ გამოაქვეყნა, რათა მისი, როგორც თავად ამბობენ, აგრესიული ქცევები გაესაჯეროვებინა. ამერიკელებმა პირველად მოისმინეს მიხეილ სააკაშვილის ის აუდიო ჩანაწერიც, რომელიც მასიმო დანჯელომ გააკეთა და მესამე პრეზიდენტის მიმართ განხორციელებულ არაადამიანურ მოპყრობასა და წამებას ასახავს. სააკაშვილი იხსენებს, როგორც წაართვეს გლდანის ციხეში მაჯის საათი და როგორც ცდილობდნენ მის გაგოდვას. აუდიო ჩანაწერში მოხვდა ის ფრაგმენტი, სადაც დაპატიმრებული პრეზიდენტი ყვება, როგორ აბიჭებდნენ მას კისერზე ფეხს, სავარაუდოდ საბადრაგოს სამსახურის წარმომადგენლები. კონკრეტულად ის მომენტი, როდესაც ქცემეს მას შემდეგ, რაც საათი წაგართვეს. მაშინ ისინი მახჩობდნენ და მგუდავდნენ, ხელებზე მირტყავდნენ, აი ასე. კისერზე გაბიჯებდნენ ფეხს. კი, მაბიჯებდნენ და ეს ვიდეოზეა გადაღებული, მაგრამ მათ ყველაფერი წაშალეს. არის თუ არა მიხეილ სააკაშვილი პუტინის პირადი პატიმარი და როგორ გინდება, რომ ის მოწამლულია? ამ კითხვაზე პასუხი მოითხოვა CNN-ის სამყვანმა სააკაშვილის ადვოკატისგან. დამძიმებულ მდგომარეობასა და პალატაში გამოკეტილ ყოფილ პრეზიდენტზე ისაუბრა ედუარდ სააკაშვილმაც. ახლა როდესაც ეს კადრები გამოქვეყნდა, უკვე ეჭვი აღარ არის, რომ ის ძალიან ცუდათაა, მიუხედავად ხელისუფლების პროპაგანდისა, რომ ის სიმულირებს და ასე შემდეგ. მე იმედი მაქვს, რომ ახლა გაცილებით მიზეწოლა იქნება საქართველოს ხელისუფლებაზე. როდესაც მე საქართველოში ვიყავი, ჩვენ ნევროლოგთან ერთად ჩვენ ავიღეთ ანალიზები სააკაშვილის თმიდან და ფრჩხილებიდან, ასევე ბიოპსია ჩაუტარეთ მუცლის ღუში. შემდეგ კი შეერთებული შტატების ლაბორატორიაში გადავაგზავნოთ ტესტირებისთვის. ამ ტესტებმა, ისევე როგორც სისხლის საერთო ანალიზის პასუხმა, რომლებიც მივიღეთ, გამოავლინა მძიმე მეტალები, მათ შორის დარიშხანი და ვერცხლისწყალი. დილა მიხეილ სააკაშვილის ირგვლივ განვითარებული მოვლენები დაიწყო ევროპაშიც. ავტორიტეტული ბეჭდური გამოცემების მთავარი თემაც საქართველოს დაპატიმრებული პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა გახდა. ვრცელი სტატია სათაურით სასამართლო ძლიერ დასუსტებულ ექს-პრეზიდენტის ბეჭდს შესთავაზა ფრანგ მკითხველს ლემონდმა. ფრანგული გამოცემა სტატიაში განსაკუთრებულ აქცენტს სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის დამძიმებასა და დიაგნოსტიკაზე საუბარს უთმობს. ავტორები შესაძლო მოწამვლის ფაქტსაც ახსენებენ და მკითხველს დაპატიმრებული პრეზიდენტის ადვოკატებთან ინტერვიუს თავაზობენ. სააკაშვილის როგორც პოლიტიკური პატიმრის ბეჭდზე დაიბეჭდა სტატია ფიგაროშიც. მკითხველს ამ შემთხვევაში ავტორი ევროპული საბჭოს მოწოდებასა და Amnesty International-ის მიერ სააკაშვილის პოლიტპატიმრად მოხსენების შესახებ უყვება. ფრანგი მკითხველებს დეტალური ინფორმაცია აქვს გუშინდელ სასამართლო პროცესზეც, სადაც 8 თვის შემდეგ კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფი პრეზიდენტი პირველად გამოჩნდა. მიხეილ სააკაშვილის მძიმე მდგომარეობაზე წერს პოლიტიკოც. სააკაშვილი შიშობს, რომ მის სიცოცხლეს ციხეში საფრთხე ემუქრება. ამ ჰედლაინით გამოიცა დღეს ეს გავლენიანი გამოცემა. გამოსახულება უცნაურად წითელია, მაგრამ ცოტა ხანში ვიდეოკონფერენციის ეკრანზე ჩნდება მიხეილ სააკაშვილის უკიდურესად დასუსტებული სახე. საქართველოს ყოფილი პრეზიდენტის და ოპოზიციის ლიდერი 7 თვე არ გამოჩენილა საზოგადოების წინაშე. ის ახლა საავადმყოფო საწოლზე ზის და თავის ქვეშ ბალიში უდევს. სააკაშვილის ირგვლივ მიმდინარე პოლიტიკურ შურისძიებას ეხმაურება მაკეინის ინსტიტუტიც. გავრცელებული განცხადების ადრესატი საქართველოს ხელისუფლებაა. მოწოდება კი ყოფილი პრეზიდენტის დაუყოვნებლივი გადაყვანა შესაბამის სამედიცინო დაწესებულებაში. მიზანმიმართულ მკვლელობას უწოდებს მიმდინარე მოვლენებს მაგნიცკის აქტის ავტორი ბილ ბროუდერი. სააკაშვილს ესაჭიროება სასწრაფო სამედიცინო ევაკუაცია ევროპაში. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მკვლელობა იქნება, ვკითხულობთ ტვიტერზე. სოციალურ ქსელში გამოეხმაურა გუშინდელ სასამართლო პროცესს ანა ფოტიგა და რუმინელი ევროპარლამენტარი ვლად გიორგეც. ორივე განცხადებაში ხაზგასმულია, რომ სააკაშვილი პოლიტიკური პატიმარია. საქართველოს მესამე პრეზიდენტზე პირდაპირ ეთერში ისაუბრა ალექსეი არესტოვიჩმაც. ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტის მრჩეველი ამბობს, რომ თუ სააკაშვილი ციხეში მოკვდება, ეს სრულად მართველი გუნდის პასუხისმგებლობა იქნება. სააკაშვილი ავად არის და ნელი სიკვდილით კვდება. საქართველოს ხელისუფლებას კი არ სურს, რომ იფიქროს, რა იქნება ამის შემდეგ. თუ ის ციხეში მოკვდება, ყველა იტყვის, რომ ეს მათ მოკლეს, ყოფილი პრეზიდენტი, და ამ დანაშაულს ისინი ვერასდროს ჩამოიცილებენ. გარდა ამისა, ეს გახდება მძლავრი ფაქტორი
ეკონომიკაში და პოლიტიკურ ბრძოლაში, რასაც შეიძლება მოყვეს მასობრივი არეულობები, რევოლუცია და ასე შემდეგ. Სწორედ აქ ჩნდება შეკითხვა, ვისი ეშინიათ მათ. Პასუხი კი არის, რომ მათ ეშინიათ ადამიანის, რომლისაც უკვე მალე აღარ შეეშინდება სომხეთსაც კი. Უпростоრად სომხეთს უკვე მისი აღარ ეშინია. საერთაშორისო მედიის ყურადღების ცენტრში მოქცეულმა თემამ დიდი გაღიზიანება გამოიწვია ქართულ ოცნებაში. Დღეს მართველი გუნდის დეპუტატები ერთი მეორეს მიყოლებით ცდილობდნენ დაემტკიცებინათ, რომ CNN-იც, Le Monde-იც, Figaro-ც და სხვა გამოცემებით, რომლებსაც მილიონობით ადამიანი ენდობა, მიკერძოებულები არიან და ნაციონალური მოძრაობის ნარატივს ავრცელებენ. Da, Mihail Saakashvili, სიცოცხლის გადასარჩენად ერთიანდებიან ამერიკაში მოღვაწე ქართველი ექიმები, 35 მედიკოსი, ვრცელ და ღია წერილს უგზავნის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ჯო ბაიდენს. ამ წერილში მიმოხილული არის საქართველოს დემოკრატიული გზა და აქვე ექიმები ცხოვენ ჯო ბაიდენს, რომ გადარჩეს ის ახალგაზრდა დემოკრატია, რომელიც ახლა ფაქტობრივად განადგურების გზაზე არის. ამ განადგურებას კი იწვევს საქართველოს მესამე პრეზიდენტის შესაძლო გარდაცვალება და ის თუ როგორ ექცევა ამჟამინდელი ხელისუფლება. Სწორედ დაპატიმრებულ პრეზიდენტს ექიმები მოთხოვენ ჯო ბაიდენს შუამდგომლობას, რომ მოხდეს სააკაშვილის გადმოყვანა შეერთებულ შტატებში, სადაც შესაძლებელი იქნება მისი განკურნება. ერთადერთი ჰუმანიტარული მიზანი ამოძრავებდა ყველა ამ წერილის ხელის მომწერს. Ეს გახლავთ ის, რომ დაუყოვნებლივ საჭირო ჩვენ პროფესიონალები ვხედავ და შესაბამისად ვაფასებთ არსებულ სამედიცინო მდგომარეობას. ვხედავთ, რომ პატიმარი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა არის კრიტიკული. ვთხოვთ იმ ქვეყნის პრეზიდენტს, სადაც ჩვენ ამჟამად ვიმყოფებით, მუშაობთ, ვცხოვრობთ და ვართ ქვეყნის მოქალაქეები, ვთხოვთ, რომ როგორც საერთაშორისო დემოკრატიული სივრცის ლიდერმა დახმარება გაუწიოს საქართველოს ახალგაზრდა დემოკრატიას, ქვეყანას, რომელსაც ძალიან სჭირდება დღეს ამ კრიტიკულ მომენტში მიხეილ სააკაშვილის შესაძლო დაღუპვა საპატიმროში. ეს იქნება კატასტროფული როგორც ახლანდელი თაობებისათვის, ასევე მომავალი თაობებისათვის. Mihail Saakashvili-ს გამოჩენას რვათვიანი პაუზის შემდეგ უპრეცედენტო რეაქცია მოყვა დასავლეთში, მათ შორის პრესაშიც. ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებს ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლება. მორიგი სასამართლო პროცესი, როგორც ვიცით, Mihail Saakashvili-ს საქმეზე 29 დეკემბერს არის შანიშნული. ზურაბ, მადლობ, ზურაბ პეტროსიანი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ექსპერტიზა ვიომედის კლინიკაში მორიგ ჯერზე ჩაიშალა. სპეციალური საგამოძიების სამსახურის წარმომადგენლებმა ფრჩხილისა და თმის ნიმუშების აღება ვერ შეძლეს, რადგან მასალის აღება მათ კვლავ მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის გარეშე სურდათ. მესამე პრეზიდენტის მდგომარეობა ისევ მძიმეა. დღეს სააკაშვილი უკრაინის კონსულმა მოინახულა, რომელმაც კლინიკა მედიასთან კომენტარის გარეშე დატოვა. მესამე პრეზიდენტის გაუარესებულ მდგომარეობაზე საუბრობს გიული ალასანიაც. სააკაშვილის ოჯახიც და ადვოკატებიც სასამართლო პროცესების დაჩქარებულ რეჟიმში წარმართვას მოითხოვენ. შემდეგი პროცესი მოსამართლე არევა ერთი კვირის შემდეგ 29 დეკემბერს დანიშნა. დასაკითხი მოწმეების რაოდენობის და მოცულობითი საქმის მასალებიდან გამომდინარე კი მესამე პრეზიდენტის უფლებადამცველები შიშობენ, რომ სხდომების გაჭიანურება სასიკვდილო განაჩენის ტოლფასი იქნება. ჩვენ შეთანხმებულები ვიყავით ადვოკატ მიხეილ სააკაშვილის ინტერესების დამცველ ადვოკატთან. დღეს შემოვიდოდით ვარმისკა თანხმობა შემოსვლაზე და როდესაც ვივამეთში შევედი, შემდგომ დამიკავშირდა და განვიცხადა, რომ პირადი მიზეზების გამო დღეს ვეღარ მოახერხებს ვივამეთში მოსვლას. შესაბამისად, ვინაიდან ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გამოძიება წარიმართოს ღიად, გამჭვირვალე და ჩართული იყო მათ შორის გამოძიების პროცესში მიხეილ სააკაშვილის ინტერესების დამცველი ადვოკატები, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს საგამოძიებო მოქმედება გადაგვედო ადვოკატის თხოვნის საფუძველზე. ნიკა გვარამიას პოლიტიკური საქმის პოლიტიკურ განაჩენზე კიდევ ერთ განცხადებას აკეთებს შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში. კელი დეგრანის თქმით, მთავარი არხის გენერალური დირექტორის გახმაურებულ საქმესთან დაკავშირებით პარტნიორებს ბევრი კითხვის ნიშანი აქვთ. განსაკუთრებით კი ელჩი გამოყოფს ორ გარემოებას: კრიტიკული მედია მენეჯერისთვის წარდგენილ ბრალთან და დროსთან დაკავშირებით. ბატონ გვარამიას საქმესთან დაკავშირებით ჩვენ თავიდანვე განვაცხადეთ, რომ არსებობდა კითხვები დროსა და ბრალდებებთან დაკავშირებით და განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება მთავარი მედია არხის ხელმძღვანელს. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება დარწმუნდეს, რომ ეს საკითხი არის გადაწყვეტილი მიუკერძოებლად და გამჭვირვალედ. როგორც უკვე აღნიშნეთ, კითხვები თავიდანვე დაიბადა, თუნდაც შერჩეულ სასჯელსა და მის არაპროპორციულობასთან არსებულ ბრალდებასთან მიმართებაში და განსაკუთრებით ასეთ პოლარიზებულ გარემოში, მაშინ როდესაც მედია სივრცე გარკვეულწილად მცირდება, ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებას არ ჰქონდეს კითხვები, რომ აღნიშნული პროცესი მიმდინარეობს ან პოლიტიკური ჩარევით, ან ზემოქმედებით, და მნიშვნელოვანია, რომ ჟურნალისტებს არ ეშინოდეთ საკუთარი საქმიანობის განხორციელების.